Ռուսիայի պրեզիդենտը Մեստիա Մոինախոլը ասաց ադրիլոբրիոբս դրանուցხადა რომ ქართველ პუტინის ძალებს დასანრევი და არასაშენებელი ობიექტები სიარტ. პრეზიდენტმა ხაზი დაუსვა რომ ზოგიერთი პოლიტიკოსივით ის იქ მხოლოდ არჩევნებამდე სამი კვირით ადრე არადის. მისივე თქმით ზოგიერთ სვანეთში რძის მშენებლობაც არ მოსწონთ და მიაჩნიათ რომ სვანეთი უგზოდ და უშუქოდ უნდა იყოს თურათა უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის. სარკაშვილმა ასევე განაცხადა რომ სვანეთში ყველაზე უფრო ინტელიგენტი ხალხი ცხოვრობს ვიდრე მთელ საქართველოსა და ევროპაში. არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური ძალები საქართველოში, რომელთაც გარდა იმისა, რომ აქ გრძელი სია დასანგრევი ობიექტების, რომელიც შედის დაწყებული ხიდებიდან და შენობებიდან დამთავრებული ინსტიტუტების გრძელი სია, ასევე აქვთ გრძელი სია არასაშენებელი ობიექტების. არამხოლოდ ვერაფერს ვერ დაგვინგრევენ გრევის მოციქულები, არამედ ვერაფერს აშენებაში ხელს ვერ შეგვიშლიან და ვერ შეგვიშლიან ამ გვირაბის აშენებაში ხელს.